ამის გახსენება ჩემთვის ძალიან მძიმეა, იცით. მე როცა ციხეში ვიყავი, შემშილობდი და რეჟიმის უფროსმა გამიყანა და ესეთი რამე თქვა, ხო ხედავ ექიმი არ გაკითხავს და არავინ პატრონი არ აკყავს. აქო და ნუ შემშილობო, თორე თირკმელი გაგეთიშება და 17 თეთრად ჩამოგწერენო. 17 თეთრად როგორ და ჩამომწერო ნოუთხარი მე. მაგ ექიმის სახელი და გვარი ქალბატონი. ვაი მე არ ვიცი, მაგისი არ ვიცი, იმიტომ რომ იქ არავის ციხეში არავის 17 ლარად რო შეგაფასოთ აი მაგის ექიმი. 17 ლარად ჩამოგწერსო და მაშინ თქვი რომ შემშილობა შევწყვიტა და აღარ მოხდება არაფრით ის რომ მე აქ მოვკვდე მეთქი, ამას არ დაუშვებ მეთქი. ქალბატონო ნანა, დასკვნის მიზნებისთვის რომელიც წერაც ახლა მიმდინარეობს, რას ნიშნავს რომ აგვიხსნათ 17 თეთრად ჩამოგწერ? ეს იცით რატო იყო ალბათ ეს 17 თეთრი ჯერ ერთი იმიტომ რომ ადამიანად არავინ არ ღირდა მათთვის და მეორე კიდე 17 თეთრად იმიტომ რომ ჩვენ არც 17 თეთრი არ ვიყავით არ ვღირდით მათთვის საჭმელს ჩვენ არ გვაძლევდნენ წყალს ჩვენ არ გვაძლევდნენ ტუალეტი ჩვენ არ გვქონდა დაბანის საშუალება ჩვენ არაფერი საჭმელი არ ქონდა მედიკამენტი არ ქონდა თუ ვინმე ჩვენიანი არ შემოგვიტანდა ჩვენ შიმშილით კვდებოდით იქ იმ ცივ გაყინულ ოთახში სადაც -10 გრადუსი იყო ხანდახან ოთახში ტემპერატურა ისა რა ქვია ფეხსაცმელით და რა ქვია ის მოვატანინე სახელიდან აი ხელოვნური შუბები რო არის თუ რაღაცა და იმითი ვიწექი რომ ტანსაცმლით და ფეხსაცმლით ვიწექით ლოგინში იმასაც თუ ლოგინი ერქვა მაგრამ მაინც აი ამიტომ ღირდით 17 თეთრი რა პრობლემა იყო მათთვის ჩვენი სიცოცხლე არაფერი